გახამოვდანებისთვის და პირველი კითხვა იქნება ესეთი ივანიშვილმა განაცხადა რომ ის აპირებს 4 წელი დარჩეს ხელისუფლებაში და თუ საჭირო იქნება კიდევ გააგრძელოს ეს ვადა თუმცა თქვენ თქვით რომ ის არის ვარაუდი რომ ის შეიძლება იყოს საერთოდ მინიმალური და ბუტაფორიული პიროვნება ძალიან ხმადაბლა ის მე ის შეიძლება არის საერთოდ ბუტაფორიული პიროვნება რომელიც მალე წავიდეს პოლიტიკიდან ანუ თქვენ ფიქრობთ რომ უფრო ადრე წავა ვიდრე 4 წელიწადია მე არაფერს არ ფიქრობ უბრალოდ ასეთ გავრკვევლობას ბადებს მისივე განცხადებები და ეს როგორც ქვეყნის შიგნით ისე ქვეყნის გარეთ არის დიდი ინტერესის საგანი და ალბათ აი ეს ერთწლიანი პერიოდი რომელიც ჩვენ საპრეზიდენტო არჩევნებამდე გვაქვს იქნება გარდამავალი პერიოდი როცა გაირკვევა რეალურად ვინ რჩება საქართველოს ხელისუფლებაში. განსაკუთრებით ეს საქართველოს მოკავშირეებს დასავლეთში, ვინც საკმაოდ დიდი ინვესტიცია, პოლიტიკური ინვესტიციას გულისხმობს ჩადო საქართველოში, მათთვის არის საინტერესო, ვინ იქნება საქართველოს შემდეგი პრეზიდენტი, ვინაიდან ამას უკავშირდება როგორც ქვეყნის სტაბილურობის გარანტიები, ამას უკავშირდება ქვეყნის საგარეო პოლიტიკური ვექტორი და ზოგიერთი სხვა მნიშვნელოვანი საკითხი. ამიტომ ის განმარტება მხოლოდ რომ რაცა წავა და მე სამოქალაქო სექტორიდან ყურადღებას მიაქცევს თავრობის საქმედებას ეს რა თქმა უნდა სერიოზულად არ აღიქმება მსოფლიო პოლიტიკური წრეების მიერ სერიოზულად აღიქმება მხოლოდ პრეზიდენტის სახელი და გვარი რომელიც ალბათ გვიან გაზაფხულზე დასახელდება თქვენ ზოგადად მოსაზრება არის რომ თუნდაც იგივე რუსეთშიც და სხვა ქვეყნებშიც არის გარკვეული დაბნეულობა თუ რა ხდება საქართველოში და როგორ განვითარდება მოვლენები რატომ არის ესე ნუ მოხდა ხელისუფლების ცვლილება მოვიდა ხელისუფლებაში ახალი ძალა რომელსაც ელოდებოდნენ და იყო მოლოდინი რომ ისინი მოვიდნენ ხელისუფლებაში რამ გამოიწვია ეს დაბნეულობა თქვენ როგორ მე არ ვიტყოდი რომ დაბნეულობა არის უბრალოდ საქართველოში თვითონ ხელისუფლების არასტაბილურობა იმიტომ რომ გაურკვეველი არის ორ ხელისუფლებიანობა და თვითონ აი ამ ერთ-ერთ ხელისუფლებაში შიგნით კიდე არის მრავალპოლუსიანი პოლიტიკური სტრუქტურა ამიტომაც ის ხალხი ვინც მიჩვეული იყო საქართველოში ავტორიტარულ რეჟიმს მისთვის ბუნებრივია დღეს არის გაურკვეველი უახლოესი წლების მანძილზე თუ ვინ განსაზღვრავს საქართველოს პოლიტიკას 2003-2012 წლებში განსაზღვრული იყო რომ ეს იყო მიხეილ სააკაშვილი მიუხედავად იმისა პრეზიდენტი ერქმეოდა მას პრემიერი თუ რა ერქმეოდა იყო ქვეყანაში დიქტატურა და გასაგები იყო საქართველოს პარტნიორებს ვისთან უნდა დაეჭირათ საქმე ის რაც საქართველოში ხდება არ არის ნამდვილად სასიამოვნო დღეს თუმცა არის ნორმალური იმიტომ რომ ავტორიტარიზმიდან სხვა ქვეყნების როგორ გამოდიან შეგიძლიათ გადახედოთ სხვა ქვეყნების მაგალითს ყოველთვის იქნება ხელისუფლების ვაკუუმი და ყოველთვის არის ეს გარდამავალი პერიოდი რასაც უწოდებენ ტრანზიშენ ინგლისურად და ეს ყოველთვის არის იგივე ლიბიის მოვლენებს რო თქვენ შეხედოთ ერაყის მოვლენებს რო შეხედოთ პაკისტანის მოვლენებს რო შეხედოთ ეხა ძალიან ინტენსიურად შეხვდება მსოფლიოში ეგვიპტის მოვლენები რაი რომელიც ძალიან გავს საქართველოს მოვლენებს იქაც სასამართლოები და ზოგიერთი სხვა სტრუქტურა სამხედროები და გენერალური შტაბი არ ექვემდებარებიან ახალ ხელისუფლებას ეს არის დამახასიათებელი ავტორიტარული ქვეყნებისათვის რომელიც გადიან ეხა დემოკრატიულ ტრანზიციას და საქართველოში ხდება იგივე პროცესი ამიტომ სანამ საქართველო არ გათავისუფლდება ნაციონალური მოძრაობის ნარჩენებისგან მანამდე რთული იქნება რა თქმა უნდა ქვეყანაში სტაბილურობაზე საუბარი მე იმედი მაქვს რომ ახალ ხელისუფლებას ეს ესმის იმიტომ რომ არასტაბილურობიდან გამომდინარე ნებისმიერი პოლიტიკური, ეკონომიკური თუ სოციალური შედეგი ეს პირდაპირ იმოქმედებს ივანიშვილის რეიტინგზე უარყოფითად, იმიტომ რომ სააკაშვილის რეიტინგზე 0-ზე უკვე უარყოფითად ვეღარაფერი ვეღარ იმოქმედებს. ანუ ეს პერიოდი დასრულდება, როდესაც ჩატარდება საპრეზიდენტო არჩევნები. იმედი მაქვს, რომ საპრეზიდენტო არჩევნებთან ერთად ეს დასრულდება, თუ კი პრეზიდენტის კანდიდატი იქნება რეალური პოლიტიკოსი, იმიტომ რომ ამასთან დაკავშირებითაც გაკეთდა რაღაცა მინიშნებები, რომ პრეზიდენტი უნდა იყოს ნომინალური ფიგურა. Ну, в этом случае это гарантируется где-то адგილობრივი არჩევნებამდე მინიმუმ ეს გარდამავალი პერიოდი. ზოგადად გარდამავალი პერიოდი ქვეყნისთვის არ არის კარგი, რა თქმა უნდა, და ის გაურკვევლობა და ის არასტაბილურობა და ქაოსი, რომელიც არსებობს საქართველოში, ეს ყველა მიმართულებით, საგარეო პოლიტიკისთვისაც, საშინაო პოლიტიკისთვისაც, ეკონომიკისთვისაც, ქვეყნის იმიჯისთვისაც არის უარყოფითი, რა თქმა უნდა. ამას ორი აზრი არ არსებობს, ამას ყველა აღიარებს. საპრეზიდენტო კანდიდატად, ნუ ბუნებრივად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ვის წარადგენენ, ხო? რამდენად თან თქვენ ახსენეთ, რომ დაპირისპირება არის და ნუ გაურკვევლობა შიგნით მთავარ სახელმწიფო გუნდში. რამდენად შესაძლებელი არის, რომ მოხდეს მითუმეტეს თუ გავითვალისწინებთ, რომ საპრეზიდენტო არჩევნებამდე საკმაოდ ნუ დიდი დრო არის პოლიტიკური თვალსაზრისით. რამდენად შესაძლებელია, რომ კიდევ უფრო გამწვავდეს ეს შიდა გადაჯგუფებები და გამოიწვიოს თქვათ ქაოსი?
Vergeți tot ce am iară vor, mai zidăm aici. Tăcule, vul cartul ăsta nu bise politicul guntând, dar și să vom să dar vor. Ce a xedule? Și da procesul și erta de tirat suicii rom. Alasanes partidas mire bulia. Când ați scotit levit, am avut un alasanes candidatura. Președintele spuse, îmi simt chovășit, tu cum ai să arăcneva coaliției scurtăcere. Anu partidii se gîndit. Ecneva am coaliției scurtăcere, tu coaliția sau că candidatura e coleva, hai să cine să ram și gămut să nu văd zâlina tulia. Tuta, Ivani, șuma ta, uite, ganz, hadarom, alasania, stanșa, darbi, tu prom, este tip, irom, neba, undai, osum, alasania, tot ați neli figurat, zime figurari, se se ganz, hadar, pasa, prea. Arun, ce se ganz, hadar, bar, ma, sus, tuta, ganz, hadar, mai rom, as fac candidatura urceunia, am tot, ha, amaze, sau bari, gerari, adre. Eha, cartul s-a zgodit, s-a atcondat, nici nu va, acum, si, ma, stu, vinic, neba, sa cartul, șem, de prezidente. Tumca, pe vreodată prodii din niște lobă, acrogurt, cartul s-a zgodit, s-a startat și orice s-a zgodit, s-a imas, rom, helisi plebis, solilebis, procesi, da, soldes, strafat. Imitov rom, ha, titon, sau broben, zalion, pe ursa mazare, rogurt, criminul gunur, uitare baza, este investiție, vrut, cu intră, șecere buliare, absolut, rot, cola sa investiție, procesi sa cartul și mașinoța, vigața se gunar, investiție, bumi, knevoda. Criminul gunul uitare va ratca un dar, ci se strapă de matul, rogor cine a gastat pe tamin sconia magram. S-ar trebui, ar se vopsa, am criminul gunul uitare, bis dat zabisa, biugeci, ratca un da ikneba, este tipis crezi sebe, romelica e ha, sa bugetul procesi zgamo i cuita, am și irdeba, o la pers, rog, business mat, sa zgodeba mat, soplu politicul mat, treba, da ina, hon, winaris, sa cartulus, helisupal, este auțilebeli, pactoriaris. Cartul meu, pentru că da, s-au luat și da, am s-au luat și da, n-aclibă da interesepte, hei, s-a halit el și pleu, democratul lui, kneba tu, autoritarul, teoria e codnen. Stacme, vi stand aici, eron, vinari directorii, am tati se bulevași. Molodinia, expert, am gândit că destrăm, ar 600 lebelia, ahali, tauruba, umraul asoba, dai os, sa prezidentul Arceanu Bishem de Gantundat, manam de gamo, os mazgar gaulinațili, romec, gahteba opoziția. Este tigant ha de bebi, gant ha de bebi sa prezidentul. Are acamisi resurse cartul oțineva. Da, s-a hădat tundat, ci eu i-a lăsat în zgundit de Republica. Este, ikneba, ideul prodidii are stabilul robis. Sapuzoli, imitam rom. Ești cel mai bun. Și am de garce în ebze, mai ales drez cartul lui Tunebi, dar omul meu politicul lui Tunebi, zgam, opa, aritmetica ar, nici nu s-a parlat în omul lui Sovis, tașlas. Acte în gam, nu mi-a ar fi crobro, e mai cel mai bun. Tumtul am din acest zlobelia, mizani contet matrom, are tolga ca te-a scoate scoate de rebi, zgam, scoate de rebi rom, naționale bi, rogorți politicul lui Tunebi, am trianat ca acron. Ești mizani, ma taruci, mechi ma, cu asta cartul s-a scos de dinatelski, ești mizani, ma grav. Am zis că horcele, im tempite, im vitare, ba și romelice, ahlari, ca naši șehnuli, și auzele beliari se. Im tom rom, real ured, ma tmiri, se odgoare imunitete, ta naša ulis, asa tkot, teuna armim dinare, ma tmiri, ce adunel, da naša ulis, devno, im dinare, italian. Ca autora, dar a calificat ura, dar a dat pascurs de vorba, justiție, deși ne gândeam că ministrul se echisrebat. Da, când am gândit din are, mi-e urhe, dar urmă, ati ca crobiske, raime, procesul mi-e din are, sami sunt moldini, i-o copilul lui octombrie și endgom, tumca, mi-e picro, mi-e hace un ucu procesul pro vacul debit, vidre, ati ca crobis proces. Nu, realul, atunci, ati ca dați gupeba, carcouri, ahali, mi-i spormireba, activul roba, contrșeteva, ce un hedot, e hamagalitat. Nonsensul este, cinismul este, magram, sarteșorul este, sau zgodeba, sau brus, polit patimar, paciu ahalaia, se haese, se haese, cinismul este, adamiani, romel mat, moacco, polit levi, sarerti, gahmaurebuli, darbeva, dapatimreba, politicuri, taudaschmebim, klelobebi, rau, iratski, dar nu știți, s-a martis codexis, hoela muhliak, se ghid, darhoeuli, ucoda, am adamiani, dapatimreba, sau brobero. Dacă politicuri motive bise ei niște nevoi, sucă niște nevoi, simasul național urmă mozroba, moa herha, carcoului, sarteșorul, s-a zgodit brivi azris, consolidația, dar carcoul țilă, dar halihel se plebat, ca da iuana, ta odată sus vitare bise. S-a cum am doar imat, tacticuri, ta armă de bă. Es, ai ta odată sus, mecanismul ca da uite, si suste iari, matim hridan, pro ceadgne, ne se tuitare bise. Ratkmaunde, imi toru, ahal chelis plebizgan, sa zgodeba, elodeba, carcoul, ședegev, tu ești ședegev, iar datgeva, bune breviaro, sa zgodeba smerda, debita, dahvuli, verikneba, ertertimi, molodini, arisi, sunt naționali, mozrobis,
zime categorii zdam na șaui obimai, ce așa eleba, oela, verikne, stapatim rebuli, imitorez, dudira odin obagamova. Ara is adamene, naționalul rimozorul obidan, visat sprala de debat, zala dobre vidan na șaui, anu adamene, visculeloba, dapatim rebat, ameba, kaupate ureba. Mitinge bizdașla, darbeva, ai asetit tipis dana șaul lepsi praldebuli, halhi mai, sunda ikneș, ratkom unda gasamartlebuli, minimum. Ro agara perutkot, corupție ulda, ikragața, tande obru dana șaul lepsi. Dar srule dașkara arirom, ahali heli supleba, oșunt hoce amazi pascus gebeli, ministre bivinț arian, arian am sakmistuis șeu perebelni, gergerobit, eha irtituari gasulida. Nașcare vi dascune vi ruar gamu guvides, vi trodirai gergerobit este tendenția arimara. Ori da sami da otchi da hoti tu rogava da kiga bokeria tu ise o teleekran da guesa ubra chuen da arat sihis sa sakani dan es ratkma unda ikneba iradat kalbato inzu lukianis da batoni gharibashvili sara kompetentorobis shedeg meti araperi ანუ საზოგადოების მხრიდან თქვენ ამბობთ, რომ მოთხოვნა არის უფრო ვთქვათ მოხდეს ნაციონალური მოძრაობის ლიდერების წამყვანი პოლიტიკოსების პასუხისგებაში მიცემა თუ იმ დაპირებების შესრულება, რომელსაც იძლეოდა ქართული ოცნება. ორივე არის მოთხოვნა, დაპირებები სოციალური სფერო. მე გითხარით ამ სფეროში რა მოლოდინი არსებობს საზოგადოებაში. რა თქმა უნდა, სოციალური სფეროშიც არსებობს და ძალიან დიდი მოლოდინები არსებობს ამ სფეროში. და ჩვენ ამ სფეროშიც მოვისმინეთ ახალი მთავრობის მინისტრების. Ცოტა გაურკვეველი განცხადებები. Მე არ ვიჩქარებ ახლა და ერთი თვის თავზე იმის თქმა, რომ ქართულმა ოცნებამ უარითქო თავისი დაპირებების შესრულებაზე, ეს ძალიან ნაადრევი არის. Ასეთი განცხადების გაკეთება. Მე ვფიქრობ, რომ ეს შეიძლება 6 თვის თავზე ჩვენ შევაფასოთ მათ რა გააკეთეს. Თუმცა ზოგიერთმა მინისტრმა არ ვიცი მოინდომა ძალიან ბრძნული პოზიცია დაჭერა თუ ძალიან ბრძნული სახის მიღება, მაგრამ მას გაურკვეველი განცხადებები ბადებენ ეჭვებს საზოგადოებაში, რომ რაღაც საფრთხე არსებობს. Აი მაგალითად განათლების მინისტრმა თქვა, რომ სწავლა ძვირდება. Da, mere meore dres gamgvimarta ro turme kartuli sazgodeba unda mixtes ro ministri ro itqis ro stavla zvirdeba es nishnavs ro stavla ar zvirdeba. Radets miigo kideva chenishna premier ministrisagan da. Me vfikrob ro sva ministrebma tsekha garkvevit unda gvitkhran ro gveunebian ro tarifi 4 tetrit tsirdeba es ras nishnavs ro tarifi 4 tetrit tsirdeba tu 4 tetrit izdeba tu 10 tetrit tsirdeba tu gasagebad unda gvitkhran am zamtars ramdes gadaikhlis kartuli sazgodeba. Electroenergiași, ramdes gadaihtis, bunebrivairši, ramdes gadaihtis, sacoze, ramdes gadaihtis, medicamentebze, esarim nișnolovani, igioși, eheba pensie, simtul coelamicis, ro pensie, izrdeba, magram, rodidan, dar ramde, intesaravinaricis, da. Mă mesmis, rom, nandulat, cu ecnis marto, pe ora după tulia, vidre, ubraut critica, am ce în poziția. Am tovat, mi arvam, bobrom, coela da pe reba, erdrola, unde șesrul de se sarikne, barat, cu unde realuri. Magram, ყოველ საანგარიშო პერიოდში და პირველი ასეთი საანგარიშო პერიოდი ხელისუფლებას დაუდგება გაზაფხულზე, მათ უნდა კონდეთ რამდენიმე მიმართულებით კონკრეტული შედეგი. Რომ აი ამ სფეროში, დაჭერებში დავიჭირეთ ბოკერია და მერაბიშვილი, სოციალურ სფეროში ტარიფს დავაკელით 10 თეთრი, კიდე რაღაც სფეროში თუ ყველა სფეროში იქნა გაურკვევლობა და უბრალოდ რაღაცა მოლოდინის რეჟიმი, ეს ძალიან ცუდად დაისახება ხელისუფლების რეიტინგზე. Მე მომყავს შეიძლება და ახლაც მოვიყვან. Analogiez, Ševarnadze-s khonda aseti gamotkma, gaxsot tken kikhart akhalgazdebi, magram ro ai gvirabis bolos chans sinatle da su viqavit am gvirabshi chven ver khedavdit sinatles, mara kveqlis metavri gveunebodo ro ai boloshi sinatle chans da ai ro gavivlit am gvirabs ikneba nateli da ise damtavrda misi martveloba ro su gvirabshi viqavit. Mere Saakashvilma shetsvala eseti igive shinarsis gamotkma khonda, ogon termini shetsvala ro ai chven vart ekhla mtkivneuli reformebis etapze. Amitom ეხლა ეს ფტკივა, მაგრამ ეს აუცილებელი არის ეს ფტკივნეული რეფორმები იმისთვის, რომ აი ერთ დროს დადგება დრო, როცა ეს თავის პოზიტიურ შედეგებს მოიტანს და მუდმივად ვიყავით ამ ფტკივნეული რეფორმების, ესე იგი ფტკივილის და ასეთ იმაში რა ქვია, ეტაპზე და ეს პოზიტიური შედეგები ვერ დადგა. Ამიტომ ახალმა მთავრობამ ჩემი აზრით ეს გაკვეთილები უნდა მიიღოს და 6 თვის შემდგომ ჩვენ უნდა გვესაუბრონ მინისტრები არა იმაზე, რომ ეხლა მიმდინარეობს ინსტიტუციონალური რეფორმები და ტრანში უნდა მოვიდეს საიდანღაც და რაღაცა ახალი რეფორმა უნდა გატარდეს სადღაც. Არა, აი კონკრეტული შედეგი უნდა იყოს, რომ აი ეს გაკეთდა უკვე. ეხლა ამას ვაკეთებ. აი ეს არის აუცილებელი, რომ გაზაფხულზე რამოდენიმე პრიორიტეტული მიმართულებით ახალ მთავრობას უნდა ქონდეს პირველადი შედეგები გაზაფხულზე. ეხლა რა თქმა უნდა, არარეალური არის ასეთი შედეგების მოლოდინი. Უბრალოდ არის ტენდენციები, სადაც ზოგიერთი რაღაცა აღძრავს სკეპტიციზმს და
ჩვენ როგორც კონსტრუქციული ოპოზიცია თავს მოვალე თulit ახალმთავრობას უთხრათ ამის შესახებ. მაგალითისთვის მიმეჩნია რომ ტარიფებთან დაკავშირებით გაკეთებული განცხადება ეს არის არაკომპეტენტური განცხადება. Da, tu tarifele și cele mai bune, și mașina, acum am tarifele, am gama cu ochi, tarifele structură, da, cu asta, titon da, sabutos, ratoarise tarifele obiecturi, da, cu alaze procreticul, da, meșeva pasiv de justiție, da, și negă sa putem ministre, sakme, nu vas, mi-dor, gunava sakme, ghețadzi sakme, calandadzi sakme, esaris, sakme, birom. Tarcul nebulivar, bokeriam, rats, lobiste, daikirava, imdeni, vera, peri, sargebeli, vera, mutanes, ramdeni, culukian, moda, haribașulam. Tavari argumente, bimas, helsi, misca, kalbatoni, culukian, izda, batoni, haribașulis, sutreba, mimitoro. Gunavas, sakme, da, izda, ramdeni, misca, miromeli, smegit, haritari, kinis argumente, mat helsi, logorunda, auxnan, da, sauletis, politicul tu, media, treps, iz negativuri procese, bi, romul taratkom, da, kada čarbe, basat, da, tarata. Dramatizare băsăt este nicișilor. Tu ești pact avia iranul să stăcă nu văfte clas să prezidentul arciană vistu să aricne vânu aricne vânert chiar de hațerili opilitan damne șavel tam de vistu vreb da mai chiar socialuri da vreb vistu unda trăgta nați limai chestrul. Rogor picrob tu ram denat eknebat șansi gamerjobi să imarciană vși. Ot nebat. Nu, ține băs, camarjul pe șansi, amarjul ne-a fi, a, cu seim, martie, mi se zice, camarjul, cu asara, cu asara, cu neba, ubral, din drog, cu șansi, mi-e vrhe, da, ține băs, caret. Oho, arceva ne-a aric neba, intorom. Naționalul i-a modrobis, asa tot, reabilitația, irțelica, ce mi-am gonit, aro, ara realuri, am as pe ura du prodi din drog, irdeba, holo, ara sa parlamenta opoziția, trebuie să-mi dinad. Sustie, eu, ce mi-am partea zero, tot, tau, spas, a cartoloze, da, mi tu prosua partea zero, meha. Ჩვენ მერც ამოყენებული საპრეზიდენტო კანდიდატის ბუნებრივია ვერ იქნება კონკურენტული. Თუმცა ქვეყანაში ნუ ეხა კიდე ბევრი აპირებს. Მე ვფიქრობ რომ ეს უბრალოდ ქართული ოცნების შიგნით კანდიდატების კონკურენციაზე იმოქმედებს რა თქმა უნდა. Კარგი. Ბატონკა ხარ თქვენ რუსეთში მოსკოვში ბრძანდებით. Მაინტერესებს ნუ იქ პოლიტიკოსებთანაც ჰქონდათ შეხვედრა ხა? Mai interesează როგორი არის mati șehadul abevi sa cartoșii ცდილობებთან დაკავშირებით. Pirul lucru mai interesează molodini, o rodișe ცდილობა sa cartoșii care își plăvară rusăți ce am avut des dialog. Ai es dialogistul ismu sau batu aris, da rogor picrupt șei ცდილობა tu ara rame ai concretul a daiam hriv rusăți sa cartoșii. Dialogistul zat opna aris rusăți, tu mțar rame ca asta cu trebuie entuziasmi araris, cam din rechi din rom. Საქართველოს ხელისუფლება მე ვფიქრობ ერთგვარი ტაქტიკური შეცდომა დაუშვა, როცა განაცხადა რომ დიალოგისთვის მზადვა არც, ოღონდ დიალოგის დღის წესრიგი არ აქვს, იმიტომ რომ არც საგარეო ვექტორს, არც ნატოს საკითხს, არც ოკუპირებული ტერიტორიების საკითხს, არც არაოკუპირებული ტერიტორიების საკითხს, არც სხვა საკითხებს ჩვენ არ განვიხილავთ და რა უნდა განვიხილონ, არ ვიცი. ამიტომ მე ვფიქრობ უნდა გააცნობიეროს ეს საქართველოს ახალმომთავრობამ, ისევე როგორც ძველმომთავრობამ, რომ რუსეთი Zadari dialogistul და are capitulație. Tu ești în mesaj, asta e armă Rusul cartului urtirtove biro, ca ai conet, ce are ocupierebul teritoriu, evident, da, brunet, ce e producția rusetis bazarze. Esari are dialogi, arame, esari ruset, mă cam odhadu, sunt la capitulație, da, care mă zic, amar toți tetri droșa, da, am spus, rad condom, zadari are, da, amitom, auțile beliaris, mă am zadus, sa cartul sa halma, heli suplimăm, ține de debata, pachete, tu dați pe ruele etape, spus, romeli, ca aric nebe, ha, colaze o pronișnolovani, da. Ყველაზე უფრო ასე ვთქვათ წონიანი საკითხები, მაგრამ იქნება ერთგვარი ჟესტი, რომელზეც განხორციელდება ორივე მხრიდან ერთმანეთის მიმართულებით გარკვეული მოძრაობა. Ეს არის აუცილებელი და მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ხელისუფლებას მატებს მეტი ძალისხმევა და მეტი აქტიურობა ამ მიმართულებით. Და კიდევ ერთ კითხვას დაგისალთ. Დიო. Შეთანხმდა ახალ კანდიდატზე. Ამაზე რას ფიქრობთ ხო? Mă, mi-a dat, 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 თუმცა მინდა აქვე აღვნიშნო რომ თუ უჩანანოაშვილის პერსონას ერთი წამი ასე ვთქვათ
განზე გავიტანთ, თვითონ პროცესი იყოს სამარცხვინო და მე ვფიქრობ საპარლამენტო უმრავლესობა, მაინც ჩვენ როცა წარუმატებლობებზე საუბრობთ, ერთ-ერთი დიდი წარუმატებლობა არის ახალხო დამცველის შერჩევის პროცესი, როცა მათ დაარღვიეს ყველა ის პირობა, რომელიც ქართულ საზოგადოებას მისცეს. Ეხლა მე არაერთხელ მითქვია, რომ სახალხო დამცველის პოსტი არ არის ისეთი მნიშვნელოვანი პოსტი, რომ ამან განაპირობოს ქვეყნის განვითარება ან შეფერხება. არც ერთ ქვეყანაში ასეთი დიდი წონა სახალხო დამცველის ინსტიტუტს არ აქვს, მაგრამ დამოკიდებულება სახალხო დამცველის ინსტიტუტის მიმართ ზოგადად აჩვენებს ახალი ხელისუფლების დამოკიდებულებას ინსტიტუტების მიმართ. თუ იქნება ახალი საპარლამენტო უმრავლესობის მიერ იგივე მიდგომები, რაც სახალხო დამცველის ინსტიტუტთან მიმართებას ჩვენ დავინახეთ, მაგალითად სასამართლო რეფორმის დროს, მაგალითად თვითმართველობის რეფორმის დროს, მაგალითად კონსტიტუციის რეფორმის დროს, ეს იქნება სრული პოლიტიკური კრახი ქვეყნისათვის. იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ, რომ გარდა კულუარული გარიგებებისა და ნეპოტიზმისა, არაფერი არ ფიგურირებდა ამ სახალხო დამცველის შერჩევის პროცესში. ამიტომ სახალხო დამცველის შერჩევის პროცესიც, აი როგორც ერთგვარი ტესტი, არის მნიშვნელოვანი და თუ მას თქვენს რომ ჩვენ დავნიშნავთ იმ ადამიანს, ვისაც ექნება საზოგადოებაში ყველაზე მეტი მხარდაჭერა, უნდა დაენიშნოთ ის ადამიანი, რომელსაც ჰქონდა საზოგადოებაში ყველაზე მეტი მხარდაჭერა. ხო, ვიცით ყველა, ვისაც ჰქონდა ყველაზე მეტი მხარდაჭერა. და ის გარემოება, რომ ეხა ეს ადამიანი არ მოწონდათ, ეს არ არის არანაირად გამართლება. აი მაგალითად, ეხა მე ველოდები, რომ რამდენად შეასრულებენ თვითმართველობის რეფორმა უნდა დაიწყოს და გუბერნატორის არჩევითობის დაპირებას, იმიტომ რომ მე მომდის ხმები, ასე ვთქვათ, ქართული ოცნების კულუარებიდან, რომ აპირებენ როგორც სააკაშვილს უყვარდა, როგორც დროებითი ზომის გუბერნატორების პრემიერ-მინისტრის მიერ დანიშნვის ინსტიტუტის დაკანონებას, და შემდეგ, როდესაც ეს მტკივნეული რეფორმა დამთავრდება და საქართველო მომწიფდება ამისათვის, მეორე როდესღაც იქნება არჩევითობა. ეს იქნება უხეში პოლიტიკური შეცდომა. და ეხა მე სახალხო დამცველის ინსტიტუტთან დაკავშირებით ვკითხეთ და რეზიუმირება რომ მოვახდინო, ვიტყვი რომ ხალბატონი ხატისკაცის კანდიდატურასთან შედარებით, რა თქმა უნდა, ბატონი ნანუაშვილის კანდიდატურა არის წინსვლა და მე კიდევ ერთხელ ულოცავ ურჩას, თუმცა დამოკიდებულება სახალხო დამცველის ინსტიტუტის და ინსტიტუციების მიმართ მიმაჩნია, რომ ახალ ხელისუფლებას აქვს პრინციპულად არასწორი. ნაციონალური მოძრაობა მიიჩნევდა, რომ ყველა ინსტიტუტი, რაც კი ქვეყანაში არსებობს, არის მისი პარტიის შემადგენელი ნაწილი. მაია ნადირაძე მიიჩნევდა, რომ ეხლა ჩვენ ვართ ხელისუფლებაში და რასაც გვინდა ვაკეთებთ. და ამ სტერეოტიპებიდან მე მგონია, რომ ახალი ხელისუფლება უნდა გამოვიდეს და გააცნობიეროს, რომ რომ მოიგეს პარლამენტი, ეს არ ნიშნავს, რომ სახალხო დამცველიც მათ უნდა დანიშნონ. არაფერს, დიდი მადლობა თქვენ. კი ბატონო. მიუღებელი არის ესეთი ფორმით ზეწოლა. ეს არის ქაოტური და ეს რაღაცა საზოგადოებას უბიძგებს, ეხლა სულაც არ მინდა საქართველო დაბრუნდეს იმ რეალობაში, რომ გამგეობების წინ ადიალოგში გახვეული აქტივისტები წვანან. ეს ძალიან გავს 90-იანი წლების რაღაცა სურათებს. მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლება ამას ჯობია დაითხოვონ საკრებულოები და თქვა, რომ ის არჩევნები იყო არალეგიტიმური, არვენდობით ამ საკრებულოებს და წადით სახლში. აი ეს არის ცივილიზებული ფორმა და ის რომ სადღაც ვიღაცა ეხა კარგად ხვდებით, რომ თქვენ კითხვით, რომ ქართული ოცნების აქტივისტები აკეთებენ ამას, მაგრამ უფრო სწორი იქნება, რომ ვთქვათ, რომ ქართული ოცნების მაისურებში გადაცმული ავანტურისტები და მედროვეები აკეთებენ ამას, რომელთაც ჩათვალეს ეხლა, რომ არ იქა გათავისუფლდა გამგებლის და თავმჯდომარეების და რაღაცა კიდე ჩინოვნიკების კაბინეტები და აბა დროზე შევიჭრათ. და ეს არ არის ცივილიზებული პროცესი, რომ ვისაც ყველაზე გრძელი ადიალო აქვს ეხლა და ვისაც ყველაზე გრძელი ენა აქვს, ის არ უნდა შერბოდეს კაბინეტებში. ეს უნდა იყოს ცივილიზებული პროცესი და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ მე მხარს უჭერ იმას, რომ საკრებულოები და თვითმართველობები დაითხოვონ, მიუხედავად იმისა, რომ მე თვითონ ვარ თვითმართველობის წევრი. ეს იქნება ლოგიკური გადაწყვეტილება და ახალი თვითმართველობები შეიქმნას არჩევნების გზით, მაგრამ არა იმ გზით, რომ ფანჯრიდან მიმპირველი გადაძვრება. შეო, ვიჯდე კიდე, ვიდგე თუ? Поза бы меня не смекарнахать.